ხშირად ეძახი. სულთავიდან შეიძლება მხოლოდ ეს სიტყვა იცი. მერე იზრდები და ფიქრობ, ისედაც ხომ ყველაფერი გასაგებია. იზრდები და გგონია რომ ისიც იცვლება. თითქოს მხოლოდ ყურადღება ჭირდება და სითბოს მიცემა გერიდება. ის კი ისე ვის არის. და კვლავ შენს ჩახუტებას ელოდება. ამაზე მნიშვნელოვანი მერე არაფერი არ ხდება. ჩემს აკში როცა უკვე თითქმის აღარავინ ყავს უფროსებიდან, ისეთი სინანული გაქრო ამას მნიშვნელობას არ აძლევთ. დამიჯერეთ დედებისთვის. მართლა ყველაზე მნიშვნელოვანია. რომ შვილი ჩაგიხო.